რამდენიმე საინტერესო ფაქტს მოგიყვებით ქართული არქეოლოგიის წარსულიდან. მე ხლა თხოვ ჩვენ სარეჟისოროს, რომ მეორე სლაიდი გვაჩვენოს. ეს არის ძვირფასი განძი, მე-15 საუკუნის ლალებით და ფირუზით შემკული ძვირფასი ოქროს თასი. ხედავთ, რამდენად მაღალ დონეზეა გაფორმებული. მე-15 საუკუნეშია დამზადებული და 1921 წელს ეს იყო ეს? არა, ის ცხოვრობდა ფიქრებში ვიყავი და ცხოვრობდა ერთ-ერთმა ხმა აღმოაჩინა, უფრო სწორად ყანის დამუშავების დროს ეს თასი ამოყვა მის თოხის ენას, თუ შეიძლება ასე ითქვას, თოხის პირს და მან არ იფიქრა ბევრი, მიიღო გადაწყვეტილება, მიიტანა ეს ძვირფასი განძი ჩხოროწყოს რაიაღმასკომში და მაშინდელმა რაიაღმასკომმა იგი საქართველოს ეროვნულ მუზეუმში ჩააბარა. თუ ჩხოროწყოელმა გლეხმა ნაპოვნი განძი მუზეუმში ჩააბარა, ხდებოდა პირიქითაც. მოდით ახლა მესამე სლაიდი ვნახოთ. ახლა გამოჩნდება ძალიან ძვირფასი განძი. ეს არის უნიკალური ნივთი, ირმის ოქროს თავი. ეს განძი 1920 წელს 21 ივლისს შუადღისას 4 მუშამ ენგურის მარჯვენა ნაპირზე სოფელ თაგილონთან ლიანდაგის მიწაყრილის მომზადების დროს იპოვა. გადმოცემის მიხედვით ეს იყო ხის ყუთი, რომელიც დაიშალა და შიგნით აღმოჩნდა უნიკალური ოქროს განძი. 4 ადამიანმა ეს განძი დაინაწილა, უფრო მეტი შემიძლია ვთქვა, დაამტვრია ეს ოქროს ნივთები და გაინაწილეს. მათ მიმალვა სცადეს, თუმცა ერთ-ერთი მუშა საკმაოდ შეშინებული და კალებული ბედად შეჩეხა იქვე მილიციის ათეულს, შეეშინდა და ეს ნივთები ჩააბარა პოლიციას. ამდენად დღეს დადიანების სასახლეში ამ უნიკალური განძის 1/4 ინახება, იმიტომ რომ ძირითადი ნაწილი დაკარგულია. იმ ადამიანებმა, ვინც მიმალვა სცადეს, მათი პოვნა ვერ მოხერხდა. ეს ნივთი, ეს უნიკალური ნივთი თარიღდება ძველი წელთაღრიცხვის პირველი მეორე საუკუნეები და არის მთლიანად ბაჯაღლოსაგან დამზადებული. მაგრამ გაგიჩნდებათ კითხვა, რა არის ეს ნივთი? მოდით ახლა ვთქვა შემდეგი სლაიდი გვაჩვენოს. ეს არის კომპიუტერული რეკონსტრუქცია. სინამდვილეში ეს იყო სასმისი, ღვინის სასმისი, ანუ რიტონი, რომელიც მთავდებოდა აი ესეთი ოქროს თავით და იყო ელინურ სამყაროში ძალიან გავრცელებული. თუმ ბევრ მუზეუმშია შემორჩენილი. მე ხავთხო შემდეგი სლაიდი გვაჩვენონ და გაჩვენებთ, როგორ გამოიყურება მუზეუმებში დაცული ეს ძვირფასი რიტონები. თუმცა სამწუხაროდ საქართველოში ეს ნივთი სრული სახით არ არის შემორჩენილი, რადგან მაშინდელ საბჭოთა საზოგადოებას არ აღმოაჩნდა სამოქალაქო თვითშეგნება და ეს ძვირფასი ნივთი ასე დაანაწილეს. საერთოდ მინდა გითხრათ, რომ 90-იანი წლებიდან მოყოლებული აი სამოქალაქო თვითშეგნება არქეოლოგიასთან დაკავშირებით ძალიან დაბალი იყო. აი ხლა თქვენ ხედავთ ფოტოებს, როდესაც საქართველოში აი მძვინვარებდა და დღემდე მძვინვარებს 90-იანი წლებიდან მოყოლებული შავი არქეოლოგია. მაგალითად 2016 წელს შავი არქეოლოგიის შედეგად საჩხერის რაიონში დაიტაცეს 100-ზე მეტი ძვირფასი ნივთი და მათ შორის იყო ოქროსა და ვერცხლის ძვირფასი ნივთები. ხოლო 2015 წელს აი აგერ ფოტოებზე თქვენ ხედავთ, სოფელ ბირკიანში შავმა არქეოლოგებმა, ვანდალებმა ასევე წოდი დაარბიეს 18 საუკუნის ძვირფასი საფლავები და იქ დაცული ნივთები დაიტაცეს. აი ამ დროს, როდესაც ჩავი არქეოლოგი ამ საქმეს ეწევა, ის აზიანებს არამატო კულტურულ ფენას, ანუ შენი ქვეყნის ისტორიის მნიშვნელოვან ფენას, არამედ ეს ნივთები ძირითადად ქვეყნიდან გადის, მათ ყიდიან უცხოეთში შავ ბაზარზე და აქედან გამომდინარე ქვეყანა, აი როგორც თაგილონის განძი გითხარით, კარგავს ძალიან ძვირფას ისტორიის ნაწილს, ან ხდება მათი გადადნობა და ასე შემდეგ. ამ დროს, როდესაც ჩავი არქეოლოგი ამ საქმეს ეწევა, ის აზიანებს არამატო კულტურულ ფენას, ანუ შენი ქვეყნის ისტორიის მნიშვნელოვან ფენას, არამედ ეს ნივთები ძირითადად ქვეყნიდან გადის, მათ ყიდიან უცხოეთში შავ ბაზარზე და აქედან გამომდინარე ქვეყანა, აი როგორც თაგილონის განძი გითხარით, კარგავს ძალიან ძვირფას ისტორიის ნაწილს, ან ხდება მათი გადადნობა და ასე შემდეგ.